Actually, I really appreciate the. So that's why we decided. And Positive. We didn't hear any in question, and as I say, on the positive, and this means that we will have to project, right? Exactly. Yeah, there was possible shortcomings. We understand it, but Words of support, but on the negative, etc. It is essential, but still it's not. საქართველოსთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია თანამშრომლობა, რომელიც გვაქვს გლობალურ ფონდთან. მნიშვნელოვანია ის იმდენად, რამდენადაც მიმდინარე პროექტის, ძალიან წარმატებული პროექტის თაობაზე გვქონდა დღეს საუბარი აღმოსავლეთ ევროპის რეგიონულ დირექტორთან და გრანტის პორტფელის მმართველთან. სასიხარულოა აღინიშნოს, რომ ძალიან მაღალი შეფასება მიეცა მიმდინარე პროექტის ფარგლებში გაწეულ საქმიანობასა და მიღწეულ წარმატებას და ვისაუბრეთ ასევე სამომავლო დაფინანსების პერსპექტივებზე და შესაძლებლობებზე. ვისაუბრეთ ზოგად გამოწვევებზე, ვისაუბრეთ სამომავლო პერსპექტივებზე და რეალურად იქნა შეთანხმებები მიღწეული კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც გვაფიქრებინებს, რომ მომდევნო წლების განმავლობაშიც ასევე წარმატებულად გაგრძელდება თანამშრომლობა გლობალურ ფონდთან, რაც ნიშნავს საქართველოსთვის გაზრდილ შესაძლებლობებს ქართული ჯანდაცვის სისტემის განვითარებისთვის.